მოდი წარმოვიდგინოთ მეგობრებო, როგორია ფერმა და ამ ფერმაში მოყავს უამრავი რაოდენობით საზამთრო. და მე მომენტერესებს ამ საზამთროში რამდენად ხშირია, რამდენად დიდი რა არის ყურკები განლაგებული. Ну, პირველ რიგში, მოდი ავიღოთ узармазарис, სიმроლე, ეს იყოს ჩვენი мосавали, ჩვენი საზამთროების რაოდენობა. Больше так может 1 миллиონი елементи. Оно 1 миллиონი საზამთро. NDD poderia ser 1 миллион. То есть მე я вам полуприс даჭარ რომ დავიწყო сатитаოთ და შემდგომში ამ დაჭრას ამ თრებში კითე რო დავიწყო მათი თულა თუ რამდენი კურკა ეს პირველ რიგში უზრმოზარმოს აიღებს და შემდგომში ჩემ თლიან მოსავალს გამიფუჭოს და გამენადგურებს ამიტომ ყველაფერს ვერი გავყიდი შესაბამისად უნდა მივმართოთ სხვა ხერხს რაც გულისხმობს შერჩევის პრინციპს ანუ თლიანად ერთი დიდი სიმრავლიდან უნდა ვიღოთ ესე პატარა ესეთი ქვეסי მრავლე ნ პატარა რომელიც უძრის დაუშვათ რას 8 ელემენტის განშედეგება და ამ 8 ელემენტზე დაყვნობით რაღაცა კულევას რომ დავიწყებ ჩემს გრომში ეს მაგეთები ნებს დასკვნას თლიან ჩემს მოსავალზე. ამას გულისხმობს სტატისტიკაში სწორედ შერჩევის პრინციპი, რაც არის ძალიან ეფექტური და გამოყენებადი, როდესაც მოგს უამართავი მონაცემები. შესაბამისად, ნუ უკვე აქ არათუ შერჩევა, არამედ ორმაგი შერჩევაც ხსელდება, იმიტომ რომ ერთ საზამთროში მე არ ვიძ្រី ფლას თლიანად, არამედ პატარა კუბს ამოჭრი და სწორედ ამ კუბში ვრთვლი ყურგებს. ხოლო როდესაც კუბებს ზე ვაკეთებ უკვე რაღაცა დასკვნას ეს დასკნა ورწელდება საბოლოო ჯამში საზამთროებზე, რომელიც მაგ იმპატარას იმრავლელში, ხოლო აქედან მეღებული დასკნა ورწელდება თლიანად ჩემს დიდ სიმრაველზე, N დიდ სიმრაველზე, რომელსაც მაგს миллиონი ელემენტი. შესაბამისად ფაქტობრივად გაომივიდა ორ მაგი შერჩევა. ამიტომ მოდი დავისყოთ ამ რვა ელემენტის შერჩევით. ესე იგი, პირველ საზამთროში ამოჯრო კუბში dataSource მაგს 4 ძალი კურკა. მეორეში მაგს 3 დავშოთ მესამეში მქონდეს 5, შემდგომში 7, 2, 9, 13 და 7. დავითვლი, 8 ელემენტი მაქვს, მართლაც რომ. და დავიწყოთ ამ 8 ელემენტის შეფასებით. ტრადიციულად პირველი რიგში ჩვენ ვთვლით ხოლმე საშოლო არითმეტიკულს. პრინციპი იგივე, ანუ საშოლოს გამოყენების პრინციპი არითმલેა, უბრალოდ ის ნიუანსი არის, რომ ამ შემთხვევაში 1 მილიონი შესაკრების ნაცვლად და 1 მილიონი ნიშნულის ნაცვლად მეკნება арату 1.200.000 рамет рваща сакрэби дамნიშнелис мкнеба около 8. მაგრამ პრინციპი იგივე რჩება საშოლოს პოვნის. ესე იგი უნდა შევკრიბო თითოეული ჩემი ელემენტი, რომელიც მაგ პატარა n სიმრავლეში 4 3 5 7 შემდეგში 2 9 11 და 7. და ეს ყველაფერი გამოიყოფა მათ რაოდენობაზე, ანუ სიმრავლეში რამდენი ელემენტიც მაქვს. ну родиться смак. бევრი шезакраві джобієро, рагац рагацები დავაწყвело, ай დაવშათ 9 და 11. насмаждлевს 20. შემდგომში 7 და 3 მასლევს 10, სანამ 30. მაქვს 9 და 9. და გამომივიდა 48 მერウェді. насмаждлевს, როგორც ხედავთ, 6. ანუ საშუალოდ მე გამომივიდა એમ шерჩებით მე ગયો куბებში, საშუალოდ გამომივიდა 6 ცალი кубка. თუმცა ეს არნიშნავს იმას, რომ титуულ კუბში 6 ცალია, ეს არის საшალო, უბრალოდ მეღებული შედეგი. მაგრამ ახლა მომთ დავითვალოთ რამდენად განსხვავდება ჩემი მეღებული საшალო титуული ელემენტისგან. ანუ, როგორც ხდებით, საшალო კვადრატულ გადახრაზე მოგსაუბარი. S^2 ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ შერჩევით მეღებულ ელემენტებზეა საუბარი, და არა 1 მილიონ ელემენტზე, ამიტომ აგონიშნოთ S^2-ითაც გსُولის ხომ სიმას, რომ титуულ წევრს უნდა გამოაგო საшალო როშმ მივშეს ყოველი მომუნდა ვიყოთ კვადრატში და ამ კვადრატების გასაშუალოებით უკვე ვიღებთ საშუალო კვადრატულ გადახრას რაც ბუნებრივია მას თვითონ სახელი გეოვნება შესაბამისად დავიწყოთ ამის გამოანგარიშება ანუ 4 - 6-ის კვადრატი უნდა დაუმატოთ 3 - 6-ის კვადრატი 5 - 6-ის კვადრატი და ასე თვითონ ელემენტზე მეკნებ 8 შესაკრები როგორც ხდებით შემდგომში მაქს 7 - 6-ის კვადრატი მაქს 2 - 6-ის კვადრატი x - 6² შემდეგ 11-სა და 6-ის სხვაობა მაქვს და ბოლო შესაკრები, მოიწოდოთ აქეთ გამოსევ ეკრანს, ჩავედიო და ბოლო ელემენტი მაქვს უკვე 7 - 6². ეს ყველაფერი გამოიყოფა ამ შემთხვევაში უკვე 8-ზე, 8 - 1-ზე. საუბარია სწორედ იმ ჯადოსნურ n - 1-ზე, რომელსაც ჩვენ ვისაუბრეთ და რასაც აუცილებლად დაამტკიცებთ. შემდეგ ვიდეოში რატომ არის ის უფრო ახლოს რეალურ მონაცემებთან რომ გავყო დავშეთ -1-ზე, ვიდრე გავყო n-ზე. თუმცადესაც шерჩევა RM-ს, გამშოთ ხო შეიძლება თქმოთ, ამას გავყობთი n-ზე, ანუ გავყობთი 8-ზე, მაგრამ რადგან шерჩევით არის ეს ყველაფერი, ანუ шерჩევით უნდა დავიწყო საშუალო კვადრატულ გადახრაზე. ფიქრი ამ შემთხვევაში მიეკენება n-1-ზე, და ეს არის უფრო რეალური და უფრო ახლო იმის თვლიან დიდ მონაცემთან. ძიდი მონაცემის შედეგებთან უფრო ახლოს არის. ნორმალფერზე ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ მოგვიანებით, მაგრამ მოდი ჯერჯერობით პირდაპირ გავყოთ 8 - 1-ზე, ანუ გავყოთ 7-ზე. არა 8-ზე, როგორც ეს გავაკეთეთ საშუალო არითმეტიკული შემთხვევაში, არამედ ყოფთ 7-ზე. ახლა მოდი თითოეული კვადრატები ანგარიშოთ. ასე იგი მაქვს 4 - 6-ის კვადრატი. ანუ -2-ის კვადრატი მაძლევს 4-ს. შემდგომში 6 - 6-ე არის -3, ანუ 9. минус 1. შემდეგ კიდევ 1-ი მაქვს. 2 - 6 = -4, ანუ მაქვს 16. 9 - 6 = 3, ანუ 9-ს. 11 - 6 = 5. და ბოლოს მაქვს უბრალოდ ისევ 1. და სალაფერე кайყოფა მონებრივია 7-ზე. ახაც დავაწყოთ რაღაც რაღაც ელემენტები, რაღაც რაღაც შეკრებები. მაქვს, ესე იგი, 25 მაქვს. 0.3, რაც მოსულა 30-ს. შემდგომში მაქვს 9 და 1. ანუ მაქვს 40 რეალურად. შემდგომში 56 და 66. ანუ 66 მეშვიდედი გამომივიდა საშუალო კვადრატული გადახრა, მაგრამ ჯობია შევძახოთ როგორც როგორც 9.3 მეშვიდედი ან თუნდაც, უბრალოდ კალკულატორი შემოვიობით, ჩვენ გამოვანგარიშოთ რა სუდრის. 66 მეშვიდედი ეს არის 9. ნუ დავალომყოლოთ. 4.10. Оно გამивида мияхлоებით 9.4 4.10. Ну, შეიძლება дауцеро, როგორც 9.43 миасеби. Миасеби, რომ не даумоколოთ. Ну, гоакс, поняبريвиа, მაგრამ, რა თქმა უნდა, ამას დაуцер და დავაკონკრეტებ, რომ S n - 1-ის квадраტი მაкс 9. ну, мияхлоებით макс 9.43 миасеби. Да ара S n. И в этом случае мы говқави S ну индексі в общем тощі даофіксуре. Промаргав қави m-зе, арамет қавાવી n-1-зе да гаумевидас 9.43 меясет. Ну принципі, იგივე, ано მე თუ მინდა რომ საშოლო квадраტული გადახრიდან ვიპოვო სტანდარტული გადახრა, ამ შემთხვევაში ვუბნები მე რომ s-ის квадраტიდან და მოვიღო ფესვი. Вот осац сигмаში მქონდა ეს ყველაფერი ხო, როცა шерჩევაზე არ ქონდა საერთოდ საუბარი, мето маинтересеби до стандартული გადახრა მე ვიღებდი ფესვს ზიგმას კვადრატიდან ანუ საშუალო კვადრატული გადახრიდან ვიღებდი ფესვს მაგრამ ყველ შესაძს მაქვს უკვე s sn - 1 რა თქმა უნდა მიუწერ ინდექსად ეს არის უბრალოდ იგივე უბრალოდ სიმბოლოები იცვლება რომ განვასყავოთ რა არის შერჩევით და რა არის შერჩევის გარაში შესაბამისად აქ შეიძლება უკვე s n - 1-ის კვადრატიდან კვადრატული ფესვი amu буны будем делать, что S n - 1, раз гули схмопс стандартულ გადახრას იქნება квадратული ფესვი. Ну, мияхлоებით იქნება ესეც, ítményтора. мияхлоებით даурვალет 9.43 მეাসেдіდან იქნება квадратული ფესვი. Арвічі, აქვს туара чем калькулятор square root функція, ну, ძალიან კარგი, გონია. Да і ставимо і де კიდევ мияхлоებით 3.7 მეাসেді. Ану, не виғेस 3.7 მეাসেді. ეს ის გამოდის საშუალო კვადრატული გადახრა, მაგრამ თუ მე ინტერესებს სტანდარტული გადახრა, ანუ ვიღებ მისგან ფერს. პრინციპი იგივეა, არ აქვს მნიშვნელობა მას ვარჩევ თუ არ შევარჩევ, თუმცა ეს ყველაფერი უკვე ეს მონაცემ უმაკეთებინებს დასკვნას, თლიან ჩემს 1 მილიონ ელემენტიან სიმრავლეს. ანუ, რამდენად მჭიდრო არის, დაავშათ რამდენად ხშირია კურკები მასში და რამდენად აა მჭიდროdad არის, რამდენად ახლოს არიან ერთმანეთთან, თუმცა უნდა გავითვალისწინოთ ეს جادосную ри ситуацию, რომელსაც რომელსაც არის n-1, რატომ არის ეს უფრო ეფექტური და რატომ არის ეს უფრო ახლოს, ამაზე ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ და აუცილებლად დაგუბრუნდებით ამ თემას.